ბუნებრივი რა უნდა მშობლების კითხვები გამოწევა რომ დასრულდა და ასე შემდეგ და მე ის ვთქარი რომ უბრალოდ მოვიკითხავ აუცილებლად რა ეტაპზეა და აუცილებლად ვეთქვი ის დასრულდება ან რამე ინფორმაცია მომეკნება აუცილებლად მშობლებს დახმარება რომ შვილი მყავდა გარგული გოგი და აბილაძე და ამაზე ვთხოვე დახმარება რომ ჩემთვის გაეწია დახმარება ბიზნესთან ვიყავი მე უფროსობასთან ამას დამპირდა ეხლა მე დღეს რომ დამეხმარებოდა ამას